17 წლის ჯამალ კაიშვილი საქართველოს 19 წლამდე ნაკრებში გამოიძახეს. ინფორმაციას GUTM ავრცელებს. კაიშვილი ბაიერნის ფეხბურთელია. მას ურთულესი და შთამაგონებელი გზა აქვს გავლილი უკვე 17 წლის ასაკში. GOTM-ის ინფორმაციით, ფეხბურთელს უკვე აქვს საქართველოს პასპორტი. ჯამალ კაიშვილი საქართველოს ნაკრებში გამოიძახეს. GOTM-ის ინფორმაციით, ბაიერნის 17 წლის ნახევარმცველი ჯამალ კაიშვილი საქართველოს 19 წლამდე ნაკრებში გამოიძახეს. ამის სურვილი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციაში დიდი ხნის წინ ჰქონდათ, თუმცა რთული პროცედურა იყო სამწუხაროდ. ფეხბურთელის ორივე მშობელი წლების წინ გარდაიცვალა და თავად გერმანიაში ლტოლვილის სტატუსით ჩაბარდა, ამიტომ მისი წინაპრების იდენტიფიცირება მარტივი საკითხი არ ყოფილა. დედით ქართველი, მამით ჩეჩენი ჯამალი დღეიდან საქართველოს სახელს წარმოადგენს. ამ ამბავში პირადად იყო ჩართული სპ-ს ვიცე-პრეზიდენტი ალექსანდრე იაშვილი, რომელიც რამდენჯერმე გერმანიაშიც ჩავიდა, ბაიერნის კამპუსს ეწვია ჯამალ კაიშვილის სანახავად და ფეხბურთელთან მუდმივ კომუნიკაციას ინარჩუნებდა. ამ ამბავს არ მოეშვა და 17 წლის ნახევარმცველს ქართული პასპორტი გაუკეთეს, წერს GUTM. ჯამალი მარცხენა შემტევი ნახევარმცველის პოზიციაზე თამაშობს. ცნობილია, რომ ჯამალ კაიშვილი გერმანიაში ბავშვთა თავშესაფარში ცხოვრობდა და მისი საფეხბურთო ნიჭი სკაუტებმა შეამჩნიეს. საბოლოოდ კი მალევე ბაიერნის ფეხბურთელი გახდა.